უპირისპირესობის ერთ-ერთი ლიდერი აკაკი მინაშვილი მოსამართლე ბესიკ ბუგიანიშვილისათვის გაგზავნილ შეტყობინებას ასაჯეროებს. ამ ადამიანმა ყველაზე კარგად იცის, რომ ამ განაჩენით კრიმინალური სამყაროს თანამოაზრე და გულშემატკივარი გახდა. შევახსენებ ბატონ ბუგიანიშვილს, რომ ძირითადვა მოწმეებმა სასამართლოზე განაცხადეს, რომ პატივს სცემდნენ ქურდულ სამყაროს. აღნიშნულია აკაკი მინაშვილის დღევანდელ განცხადებაში, სადაც მან ასევე მისი გზავნილი გაასაჯეროვა. დეპუტატი თბილისის საქალაქო სასამართლოს ურჩევს ოპერატიული და ეფექტური რეაგირება გააკეთოს ხელისუფლების მიერ განხორციელებულ ძალადობაზე. შეგახსენებთ, რომ სასამართლო გუშინვე გამოეხმობა დეპუტატის ქმედებას და მოუწოდა მინაშვილს ნუ არ ღოს ეთიკის ნორმებს. დიახ, მე გზავნილი გაუგზავნე, ეს არ იყო მუქარა, ეს იყო ფაქტის შეფასება და მე კიდე ერთხელ გავიმეორებ ამ შეფასებას. გუშინ ასე თქვი, რომ ეს იყო მართლაც მონური და მე უფრო მეც გეთქვი თანაშაურური გადაწყვეტილება, იმიტომ რომ შევახსენებთ საზოგადოებას, რომ მოსამართლე დაეხმო იმ მოწმეების ჩვენებას, რომელიც საჯაროდ სასამართლოზე განაცხადეს, რომ ისინი პატივს სცემენ დანაშაულებურ ქურდულ სამყაროს. თეატრ ლუგიანი ადამიანი, რომელიც მთელი ამ ორი წლის განმავლობაში როგორც იუსტიციის მინისტრი ემუქრებოდა კონკრეტულ მოსამართლეებს, სახელები და გვარები. როგორც იუსტიციის მინისტრი, იგი არის ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი, ვინც არის სასამართლოზე ზემოქმედების ბერკეტად.